აღნიშნოთ, რომ ადამიანის უფლებები ერღვევა ყველგან, მათ შორის ყველაზე დემოკრატიულ ქვეყნებშიც. Მაგრამ უნდა არსებობდნენ გამართული სახელმწიფო ინსტიტუტები, რომლებიც ერთის მხრივ უზრუნველყოფენ დარღვეული უფლების აღდგენას, ხოლო მეორეს მხრივ არ დაუშვებენ სისტემური პრობლემების არსებობას. ჩვენთან ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით ნამდვილად არსებობს სისტემური პრობლემები. ეს არ არის გუშინ დაწყებული პრობლემა, ჩვენ ეს მემკვიდრეობა, გვერდო და ეს პრობლემები გრძელდება არაერთი წლის განმავლობაში. თავდაპირველ ეტაპზე კოალიცია ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის საწყის ეტაპზე მე ვფიქრობ, რომ იყო მნიშვნელოვანი გაუმჯობესებები, ყოველ შემთხვევაში მცდელობები მნიშვნელოვანი გაუმჯობესების. რა პერიოდია ქაუდო? 2012-დან მოყოლებული, თქვა 2014 წლამდე. როდესაც მაგალითად სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობის უზრუნველყოფის თვალსაზრისით პარლამენტმა იუსტიციის სამინისტროსთან თანამშრომლობით არაერთი ნაბიჯი გადადგა და რეფორმები განახორციელა. ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, რომ ის რომ სასამართლო დარბაზები გაიყო, რაც 2007 წლის მერე იყო დაკეტილი. სასამართლოზე იმიტომ საუბრობ, რომ სასამართლო ეს არის ინსტრუმენტი, რომელიც საშუალებას გვაძლევს გამოვასწოროს დარღვეული უფლებები. თუმცა სასამართლო ძალიან დიდი თემაა და ამაზე ცალკე ვისაუბროთ. ჩემთვის სისტემური პრობლემები რასაც პირადი ცხოვრების დაცვის თვალსაზრისით. ის რაც იყო კატასტროფულ მდგომარეობაში, ჩვენ გვახსოვს, თუმცა ბოლო მოვლენებმა აჩვენა, რომ ჩვენი პირადი ცხოვრება, თითოეული ჩვენგანის პირადი ცხოვრება არ არის დაცული. და ეს ჩვენ ვნახეთ და სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან ადეკვატური რეაგირება დღემდე არ ყოფილა, ყველა სახსოვს გავრცელებული კადრები, რომელზეც პასუხისგებაში ჯერჯერობით არ არის მიცემული. და ერთსაც დავამატებდი, დემურსტურუას თვითმკვლელობის ფაქტმა და სახელმწიფოს შემდგომ რეაგირებამ დაგვანახა, რომ ამ მიმართულებითაც სამართალდამცავ ორგანოებში ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით სერიოზული პრობლემები არსებობს, ეს პრობლემები სისტემურია და სახელმწიფო არ არის მზად არ გამოთქვას მზად ყოფნას. არამედ სისტემურ პრობლემას. ამას რა თქმა უნდა მივიჩნევ სისტემურ პრობლემად, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი თავს იკლავს იმის გამო, რომ მას პოლიციელი აშანტაჟებს ნარკოტიკულ დანაშაულთან დაკავშირებით, ხომ? ეს ნათლად აჩვენებს, რომ სახელმწიფოს არაჰუმანურმა პოლიტიკამ მსგავსი შედეგი გამოიღო, მაგრამ ეს ერთი პრობლემა, ამას შემდეგ მოყვა არაერთი პრობლემა, რაზეც შეგვიძლია დეტალურად გავყვეთ. ხო, ყველა საფეხურზე. ზოგადი შეფასებისთვის თქვენ გამოყოფთ პირადი ცხოვრებას, პირადი ცხოვრებაში არსებული თემა, რომელზეც მიგაჩნიათ, რომ არსებული პრობლემები, უმცირესობების პრობლემები და ასე შემდეგ. ქალებთან დაკავშირებული პრობლემები და ჩვენ დავინახეთ პარლამენტის უმოქმედობა და როდესაც ჩემიდა თამარ კორძაიას მერ ინიცირებული კანონპროექტები ჩავარდა, რომელიც მიზნად ისახავდა ქალთა მდგომარეობის გაუმჯობესებას. რა თქმა უნდა, არ შეიძლება თვალის დახუჭვა იმ პროგრესზე, რაც შეინიშნებოდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თუ რამე გაკეთდა, ამ ყველაფერს გამყარება ჭირდება. აი ჩვენ დაგიბრუნდებით, მინდა რომ ერთი პრობლემა, რომელიც სამართალდამცავ სტრუქტურაში დემურსტურუას საქმე, თვითკვლელობის საქმე მაჩვენა რო არსებობს, ეს არის ის, რომ სამართალდამცავი სტრუქტურების წარმომადგენლები თავისთავად აძლევენ უფლებას ადამიანები დააშენ და მე ვფიქრობ, ეს საქმე, ეს უზარმაზარი ტრაგედია, სწორედ ამიტომ უნდა იყოს თვალსაჩინო ხელისუფლებისთვის. მეორეს მხრივ ის არგუმენტი, რომ მათ ვერ მოახერხეს დაკავება, ეს ჩემი აზრით ცოტა უსუსურია, იმიტომ რომ ქაბოტონინოს განცხადების არ იყოს, მე მაგალითად არ მაქვს იმის განცდა, რომ არავინ არ მისმენს. მაშინ, როდესაც ამ ქვეყანაში არსებობს დასაბუთებული ვარაუდი იმისა, რომ ხორციელდება უკანონო მოსმენები, სახელმწიფოს ჰქონდა აბსოლუტურად ლეგიტიმურად იმის საშუალება, რომ განეხორციელებინა ფარული საგამოძიებო ღონისძიებები იმისათვის, რომ ის პირი, რომელიც თანამდებობიდან გადადგა იმის გამო, რომ მას პირდაპირ ხელს ადებდა ეს ადამიანი თავის წერილში, არ გაქცეულიყო და არ მიმალულიყო. თუმცა ის, რომ მიიმალა, ეს კიდევ არ არის ისეთი ტრაგედია, სხვა რაღაცეებიც მოხდა ამ საქმეში, რაც ამძაფრებს ეჩს, რომ სამართალდამცავ სტრუქტურებში ყველაფერი კარგად არ გვაქვს. ჩვენ გვახსოვს დემონსტრუას დედაზე განხორციელებული თავდასხმა, როდესაც ის ერთ-ერთმა მოწმემ სცემა იმის გამო, რომ ამ პრობლემები შეექმნა სამართალდამცავ სტრუქტურებთან და მას ჩვენების მიცემას თხოვდნენ, ხო? ანუ მოწმე იმდენად დააშინეს, კიდევ ერთხელ აშკარავებს იმ პრობლემას, რაც აქ არსებობს, რომ ის იძულებული გახდა, თუ არ ვიცი, მისულიყო დედასთან და ფარული საგამოძიებო მოქმედებების ჩატარების აუცილებლობა იყო და ეს თავობა არ გააკეთა. შეგნებულად თუ იმ კონკრეტული არგუმენტის გამო, რასაც ამბობთ ხომ ხშირად ოპონენტები, რომ ეს უნარობის შედეგია. მე მახსოვს
მუნდირის ღირსება ასეთი ცნება, რომელიც ჯერ კიდევ წინა პრემიერისგან ბატონი ღარიბაშვილისგან გოქვს მოსმენილი, მუნდირის ღირსება. აი ეს ცნება, რომელიც არც საკანონმდებლო აქტებში არ არსებობს, არც საქართველოს კონსტიტუცია იცნობს, მაგრამ როგორც ჩანს, სამართალდამცავ ორგანოებში ამას კარგად იცნობენ და მუნდირის ღირსებას აქტიურად იცავენ. მე საზოგადოება ამაზე ალბათ არ გაჩერდება. დემონსტრუა საქმე იქნება ინდიკატორი, რამდენად შეუძლია ხელისუფლებას, რომ ადეკვატურად უპასუხოს იმ გამოწვევებს, რომელიც მის წინაშე დგას. რომ ეს თვითმკვლელობის ფაქტი, ახალგაზრდა მამაკაცის თვითმკვლელობის ფაქტი, ეს უზარმაზარი ოჯახური ტრაგედია არ დარჩეს სათანადო რეაგირების გარეშე. მე მოთქვა, ბატონო, ნიოსაც მივცეთ შესაძლებლობა და გვაპასუხებინოთ მერე ნიოსაც, იმიტომ რომ ორი ოპონენტი ერთი ხელისუფლებს ეს წარმოადგენს. არა, მე ნამდვილად არ ვფიქრობ, რომ აქ ნინოს პრალევლობას არ ხედავ. უნებრივია, თუმცა ისიც სამ პოზიციას და ინფორმაციას წარმოადგენს, რომელსაც მე მინდოდა ყოველას ყურადღება გამახოლებინა იმაზე, რომ დემონსტრაციაზე ჩვენ საუბრობთ როგორც ძალიან ძიმე ტრაგედიაზე და ფაქტზე, რომელიც გახმაურდა საზოგადოებისთვის, ცნობილი გახდა, შეიძლება უამრავი ასეთი ფაქტი იყო, რომელსაც ჩვენ ინფორმაცია არ გვაქვს. და მე მინდა ნინოსაც შევახსენო, საზოგადოებასაც შევახსენო, საქართველოს სახალხო დამცველის ანგარიშზე. ანგარიში არაერთ ფაქტზე არის საუბარი, სადაც მითითებულია იგივე ციხეებში ან სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების მხრიდან დაკავებისას განხორციელებული ولی არა სათანადო მოპყრობის ფაქტები, რომელზეც სათანადო რეაგირება ჯერ არ ყოფილა. გასაგებია. 2012 წლიდან მოყოლებული ჩვენ გვაქვს რეაგირება 2012 წლამდე მომხდარ ფაქტებზე, თუმცა ამის შემდეგ იხსრება საქმე, საქმე როგორც წესი იხსრება არა წამების ან არა ადამიანური მოპყრობის მხრით, არამედ მიდის უფლებამოსილების გადამეტების კუთხით და ეს საქმეები გრძელდება უსასრულოდ, როგორც ეს ხდებოდა ერთი შემთხვევაში, შემთხვევისთვის გაგვახსენოთ, აი რა კონკრეტულ შემთხვევაში. თუ გახსოვთ, იყო სახალხო დამცველის განცხადებაც ამასთან დაკავშირებით საჯილო ხსრულების დაწესებულებაში ნახეს პატიმრები საბაზანო ოთახში, ისინი ხელბორკილებით იყვნენ შეკრული, იატაკზე იყვნენ სულ მდგომარეობაში და სახალხო დამცველმა ამასთან მას მონიტორები შეესწრნენ სრულიად მოულოდნელად. სახალხო დამცველს ამაზე აქვს გაგზავნილი შესაბამისი განცხადება სამართალდამცავ ორგანოებში, თუმცა რეაგირებაზე ჯერჯერობით არ არის. აი პენიტენციალური სისტემა, რომელიც ერთ-ერთი სამაყურ გოლია თქვენო პროცესში ვართ და ამიტომ აპელირებთ ამ თემაზე, უბრალოდ ვერ მივიღებ. იმიტომ რომ ოპონენტები თქვით ასეთ რეალობას ამას ვერ მივიღებ, იმიტომ რომ ძენას არჩევნო პერიოდი არისო და მე მახსოვს, რომ ქართულმა ოცნებამ სრული შემადგენლობით არ დაუჭირა მხარი კანონ პროექტს, რომელიც ითვალისწინებდა საპატიმრო სასჯელის გაუქმებას, საპატიმრო სასჯელის გაუქმებას ნარკოტიკების მოხმარებისთვის. ანუ ასე რომ ეს შენიშნა, რომ წინასაარჩევნო პროცესში ვარ და ამიტომ ლაპარაკობენ პოლიტიკოსები, ეს უბრალოდ არასწორი არის. სამართალდამცავ სისტემაში პრობლემები არსებობს. თუ ჩვენ ვადარებთ გამვლილ სისხლიან 9 წელს, რა თქმა უნდა დაგეთანხმებით, რომ საპატიმროში ადამიანებს იმას არ უშურებია, რასაც 9 წლის განმავლობაში უშრებოდნენ, ხო? ეს ამაში მე მგონი არც გჭირდებათ, ოპონირებას არ გაგიწევთ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ რომ ვთქვათ, რომ სამართალდამცავ სტრუქტურებში ყველაფერი კარგად არის, არ არის კარგად. დემონსტრუას მაგალითი არის ერთ-ერთი უბრალოდ ხმაურიანი საქმე, რომელმაც დაგვანახა, რომ ამ სტრუქტურაში არსებობს პრობლემები და ამ პრობლემებზე ხელისუფლებას არ აქვს ადეკვატური რეაგირება. დემონსტრუას საქმე ეს დაგვანახა. თორემ მე ვთქვი, სახალხო დამცველის ანგარიში 2012 წლიდან მოყოლებული გადაშარე და ნახავთ, რომ იქ არის არაერთ შემთხვევაზე საუბარი, სადაც დაკავების დროს ან საჯელა ხსრულების დაწესებულებაში არაჰუმანურ მოპყრობას ჰქონდა ადგილი, მე ეს საქმეები გადაიგზავნა პროკურატურაში, პროკურატურამ გამოძიება დაიწყო და შედეგები არ ვიცით. აი თამარ, პირადი ცხოვრებაზე არ ვილაპარაკე და ძალიან თქო, ამაზეც მინდა ყურადღება გავამახვილო. იმაზე საუბარი, რომ პირადი ცხოვრების დაცვის თვალსაზრისით ყველაფერი კარგად არის და სიტუაცია მნიშვნელოვნად გაუმჯობესს და ჩემ ეს უბრალოდ უხერხული არის, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის დროს გასაგებია იღებდნენ ათასობით ადამიანს, უთვალთვალებდნენ აბსოლუტურად უკანონოდ, მაგრამ ის რაც ჩვენ გაზაფხულზე ვნახეთ, როდესაც პირადი ცხოვრების ამსახველი საძინებელში გადაღებული კამერით გადაღებული სცენები დაგვიდეს ინტერნეტში და ადამიანებს მიეცათ საშუალება ამის ნახვა, ასეთი რამე არ ყოფილა. აი ამ თემაზე მინდა ვიკითხო. აი ამაზე არავინ არ არის ჯერ პასუხისგებაში მიცემული. აი სწორედ ეს მინდა ვიკითხო პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა, ჩვენ გვახსოვს როგორი განცხადებები გააკეთა ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა დასჯილი ჩვენ საიდან ორგანიზატორი ფექტური მოქმედებები არ ჩანს, რაც დაგვარწმუნებდა, რომ ხელისუფლებამ პრობლემა დაინახა. გასაგებია, სისხლის სამართლის საქმეს საქმის აღძვრა ხდებოდა ნაციონალური მოძრაობის დროს, ეს არანაირი პრობლემა არ იყო, ნებისმიერი დანაშაულის შეტყობინების შემთხვევაში. მთავარია ის გამოძიება, როგორ მთავრდებოდა და პრობლემა ის არის, რომ ჩვენ ამ გამოძიების შედეგი ვერ ვნახეთ. და მე არც ის არ მიმაჩნია სისუსტე, ერთი რაღაც ერთი დაკვირვება მინდა გაგიზეროთ, როდესაც შეცდომების აღიარება სისუსტე არ არის, იმის აღიარება, რომ კი